თბილისთან მომდგარი და ნუ უმძიმესი მდგომარეობა და არ ჩანს ჯერჯერობით არავითარი პერსპექტივა, რომ ტყუილი იქნება. კაცო, შენი სათქმელი თქვიო, რაც სათქმელი არისო, მაგრამ აუცილებადო ინტერვიუ დაამთავრეო, რომ არაფერია ეს გაივლის და ყველაფერი კარგად იქნება და გაიღიმე ხოლმეო. აუცილებლად უნდა გაიღიმო. კარგით მეთქი ხა, ნუ ეხა ისეთი რაღაცა არის, ხო, ანუ აზიდვას არ გავალებს ადამიანი რაღაც ტვირთის და ნუ გაიღიმო, მაგრამ ნუ ეხა გამიჭირდა, მაგრამ შევეცადე ერთი, მეორე ინტერვიუ, მესამე ინტერვიუ და ნუ ბოლოში კარგად მახსოვს ერთი თემა იყო, რომ აფხაზებმა მიიღეს რუსებთან ერთად გადაწყვეტილება, რომ ენგურზე აშენდება კედელი საზღვარზე. ანუ მარტო საზღვარი კი არ იქნება გამაგრებული მდინარეზე, არამედ კედელი გაიმართება, ვინმეს გადაძრომა, გადმოძრომაც არ შეეძლოს რა და ეს ჟურნალისტები მეუბნებიან, აი რა კომენტარს გააკეთებ და მე ვუთხარი, რომ კი შეიძლება აშენდეს კიდევაც ფიზიკურად, მაგრამ აფხაზებსა და ქართველებს შორის ნდობის აღდგენის შემდეგ ეს კედელი სიყვარულით და ამ ნდობის აღდგენით დაინგრევა და ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება, გავიღიმე. მერე მეორეზეც, მესამეზეც და ღამე ვიღებ ზარს მეგობარისგან, შემიძლია მის სახელი და გვარი ვთქვა, უკითხავად, კახა ხვისტარი. ხო, მირეკავს და საქმე მაქვო, სასწრაფო მეუბნება და მე ვუთხარი ტელეფონით, არა, ტელეფონით ვერ გეტყვიო. ნუ მე ვუთხარი, ნუ კახა ეხა ომია, როცა მოიცლიო ღამე რომელი საათიც არ უნდა იყოს მოვა. ნუ კაი, შუა ღამე არის და მოვიდა. ცარიელი არის პარლამენტი, შენობაში შუქები ჩამქრალი გქონდა. საშიში პერიოდი იყო ისეთი რა, მართლა საშიში პერიოდი იყო და უსაფრთხოების მიზნით ვიტყვი ამ ერთი პატარა ნათურა ფშუტავს ჩემ დიდ ოთახში პარლამენტში და მოდის და დამიჯდა წინ. ნუ მივესალმე რა თქმა უნდა. ჩაწია თავი და ლაშო რაღაცა უნდა გითხრა და არ გეწყინოს. თან თვალებში არ მიყურებს რა და მითხარი მეთქი, არა აი მითხარი რომ არ გეწყინო. მითხარი კი ნუ მითხარი მეთქი ახლა. ბიჭო, რაღაც დღეს მთელი დღე ტელევიზორში გიყურება, დეგენერატივით იცინიო რა. ხო და ომი არისო რა, ნუ დააყოლა კახურათაც და ცოტა სერიოზულადო ეხა კომიტეტის თავმჯდომარე კაცი ხარო, რაღაცა ხალხი გიყურებსო რას იტყვიანო. ნუ ვუთხარი მას ამის შესახებ და ჩავედი უწმინდესთან მე და მოვუყევი ეს. ხო. და გააგრძელეო ასე მითხრა. ხო და მერე ამ ისტორიას ხშირად მაყოლებდა ხოლმე, უყვარდა ხოლმე ამ ისტორიის მოსმენა.